მაჭერის განათლების სამინისტროს ინიციატივით ახალი აიპი შეიქმნა. თანამედროვე ხელოვნების თავისუფალ სივრცეს, რომლის ბიუჯეტი 159000 ლარს შეადგენს, დეპუტატ აკაკი ძნელაძიშვილი ირაკლი ძნელაძე უხელმძღვანელებს, რატომ დაინიშნა თანამდებობაზე ბათუმელი ფოტოხელოვანი კონკურს გარეშე და რა მიზანს ემსახურება ახალი აიპის შექმნა. ლანა ძაძამი არკვევდა. Აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტროს ინიციატივით შექმნილი ახალი აიპის ხელმძღვანელად ირაკლი ძნელაძე დაინიშნა. აიპი თანამედროვე ხელოვნების სივრცე სამინისტროს ბიუჯეტიდან 159000 ლარით დაფინანსდა. სამინისტროში აიპის შექმნის აუცილებლობას ქალაქში თავისუფალი ექსპერიმენტალური გარემოს არსებობის საჭიროებით ხსნიან. როგორც კულტურის დეპარტამენტის უფროსი აცხადებს, მის დირექტორად უმაღლესი საბჭოს დეპუტატის აკაკი ძნელაძის შვილის დანიშვნა საინიციატივო ჯგუფის იდეა იყო. ირინა სურმანიძის თქმით, პოზიციაზე კონკურსის ჩატარება პროცესი გაჭიანურებას გამოიწვევდა. ისეთ გამოფენების მოწყობის შესაძლებლობა შეიქმნება, რაც არ იქნება მაინც და მაინც სამუზეუმო სივრცისათვის შექმნილი. ირაკლი იქნა, ასე ვთქვათ, ერთგვარად წარდგენილი თავისი თანამოაზრეების მიერ, აი სანიციატივო ჯგუფის მიერ. Რაც შეეხება კონკურსს, ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი იყო, რომ სწრაფად წარმართულიყო პროცესები. საინიციატივო ჯგუფში 20-მდე ბათუმელი ხელოვანია გაერთიანებული. ჯგუფის ერთ-ერთი წევრის ლაშა ფალავანდიშვილის თქმით, აიპი ხელს შეუწყობს ხელოვანი ადამიანების საქმიანობის პოპულარიზაციას, ჩატარდება მასტერკლასები. მისი თქმით, საინიციატივო ჯგუფმა დირექტორის შერჩევის დროს გადაწყვეტილება ერთხმად მიიღო. არსებული არტისტები არსებობს, რომლებიც სახელოსნოებში არიან. უამრავი ნამუშევრები აქვთ, ძალიან ბევრი ასე აკეთებენ, რომ აუცილებელია, რომ ეს გამოვიტანოთ, საზოგადოებას ვაჩვენოთ, ბიზნესს ვაჩვენოთ, ფონდებს ვაჩვენოთ. შედგა შეთანხმება სადღაც 7-8 კაცში, რომ მოდი პირველი წელი, ესე ვთქვა, სუფთა გახსნას თუ გაჭრას, ირაკლი დაიწყოს. მომავალ წელში თუ დავიწუნებთ, თუ მე დამიწუნებთ, ანუ ერთი სიტყვით არ იქნება ეს გერდგვარი რაღაც ხო დიქტატურა. აიპი ზვიად გამსახურდიას პირველ ნომერში განთავსდება. შენობაში ორი საგამოფენო დარბაზისა და სადისკუსიო ფართის მოწყობა იგეგმება. მე ვარ ის ადამიანი, ვინც ხელს აწერს და ბეჭედს სურთხამს, დანარჩენს ყველაფერს ერთად ვაკეთებთ. მომავალში სხვა დაიკავებს ჩემს ადგილს, ამბობს ირაკლი ძნელაძე. მიზანი არის ხელშეწყობა, ახლის შემოტანა, არა ისეთი სტანდარტული გამოფენების. მე ვარ ის ადამიანი, ვისაც აი არის იურიდიული საკითხები, რასაც ხელს აწერ, ბეჭედს უტყამ და მორჩა. თორე დანარჩენი აქ რა იქნება, ჩვენ ვართ ერთი გუნდი, ერთი ბათუმელები ყველა, ვინც ერთობლივად გადავწყვიტავთ და გავაკეთებთ ყველაფერს. საიას იურისტის თქმით, აიპის ხელმძღვანელის უკონკურსო დანიშნას კანონი არ კრძალავს, თუმცა კადრების დასაქმების თვალსაზრისით ეჭვი, რომ არ გაჩნდეს, უმჯობესია ხელმძღვანელი კონკურსის გზით შეირჩეს. აიპები ხშირ შემთხვევაში არის დასაქმების წყარო კონკრეტული ადამიანების და ამან არ უნდა მიიღოს სისტემური ხასიათი. და ყოველთვის უნდა შეეცადოს სახელმწიფო უწყება, რომ კონკრეტული თანამდებობის პირები, მათ შორის აიპის ხელმძღვანელები, მიუხედავად იმისა, რომ ამის საკანონმდებლო ვალდებულება არ აქვს, კონკურსის წესით მაინც შეარჩიოს და მიიღებს თანამდებობაზე დანიშნა ფორმალურ სახეს და ახლობლობით ნათესაობით მოხდება ადამიანის თანამდებობას. ახალი აიპის თანამშრომლები ღონისძიებების ჩატარება შემოდგომამდე, შენობის რეაბილიტაციის შემდეგ გეგმავენ.